ყველაფერი, რასაც პრემიუმს ეძახიან, არ არის პრემიუმი. საბურავი არის ავტომობილის ერთადერთი შეხების წერტილი გზასთან. ამიტომ მისი ხარისხი პირდაპირ მოქმედებს უსაფრთხოებაზე. დღეს ავტომობილის მფლობელებისთვის საბურავის არჩევა მხოლოდ ფასის ან ვიზუალური მახასიათებლების მიხედვით აღარ ხდება. ბაზარზე ხშირად გვხვდება პროდუქტი, რომელსაც პრემიუმად მოიხსენიებენ, თუმცა რეალურად პრემიუმი მხოლოდ მარკეტინგული განსაზღვრება არ არის. ამიტომ ყველაფერი, რასაც პრემიუმად ავრცელებენ, არ გულისხმობს პრემიუმს. მნიშვნელოვანია გავარჩიოთ, რა დგას ამ ტერმინის უკან და რა განსხვავებაა საბურავების რეალურ კატეგორიებს შორის. მსოფლიოში საბურავების ინდუსტრია პირობითად იყოფა სამ ძირითად კატეგორიად. Tier 1 პრემიუმ კატეგორია. ეს არის მწარმოებლები, რომლებიც ქმნიან ტექნოლოგიურ სტანდარტს ინდუსტრიაში. მათ ახასიათებთ საკუთარი კვლევითი და განვითარების ცენტრები, ავტომწარმოებლებთან პირდაპირი თანამშრომლობა. OEM Original Equipment Manufacturer მიწოდება, ინოვაციური ნაერთები და კონსტრუქციები, მაქსიმალური უსაფრთხოების მაჩვენებლები სველ ზედაპირსა და დამუხრუჭებაში. Tier 1 კატეგორიაში შედიან მხოლოდ ისეთი ბრენდები, როგორებიცაა Bridgestone, Michelin, Continental, Pirelli და სხვა მსოფლიო ლიდერები. Tier 2 შუალედური სეგმენტი. ეს კატეგორია მოიცავს ხარისხიან, მაგრამ შედარებით ნაკლებად ტექნოლოგიურ პროდუქტს. ხშირად იყენებენ Tier 1-ის ტექნოლოგიების გამარტივებულ ვერსიებს. Tier 2 კატეგორია ფასის და ხარისხის ბალანსზეა ორიენტირებული. Tier 3 ბიუჯეტური სეგმენტი. ძირითადად ფოკუსირებულია დაბალ ფასზე. უსაფრთხოებისა და კომფორტის მაჩვენებლები ხშირად მინიმალურ მოთხოვნებს აკმაყოფილებს, მაგრამ არ სთავაზობს იმ დონეს, რასაც პრემიუმ კატეგორია.